Mulțumesc, მადლობა მოწვევისთვის. Ცოტა რთულია ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. Არავინ იცის ქვეყნის ბედი როგორ დატრიალდებოდა. Რთულია ამის განსაზღვრა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის იყო პატრიოტი, ქვეყნის მოყვარული ადამიანი, თითქმის 100% არჩეული, მთელ საქართველოს უყვარდა და ბევრ ამის გააკეთებდა. Უბრალოდ არ მიეცა მას ამის საშუალება, რომ თავის შესაძლებლობა, თავისი რესურსი გამოეყენებინა და გამოეხატა. დარწმუნებული ვარ, რომ ყოველ შემთხვევაში რთულია ახლა იმის თქმა, რომ აფხაზეთში ომი დაიწყებოდა თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესე ცუდად როგორც ამთავრდა, დარწმუნებული ვარ, არ დამთავრდებოდა. Რა თქმა უნდა, ხელშემშლელი პირობები ძალიან ბევრი იყო, მიზეზებიც ბევრი იყო, გაუტანლობაც იყო, დაპირისპირებაც იყო, ყველას პირველობა რომ უნდა საერთოდ ქართველ კაცს, ესეც ცნობილი ფაქტია და სამწუხაროდ სვიადი როცა წავიდა საქართველოდან, ის წლები ემიგრაციაში იყო, ურთულეს პერიოდში იყო, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ფიქრობდა საქართველოზე და დაბრუნდა კიდევაც უბრალოდ ურთულეს პერიოდში. Მე ერთი რამე შემიძლია თქვა. ეს რამდენად სწორი იყო მისი დაბრუნება ქალაქთან დარჯან, ეს სწორი იყო, იმიტომ რომ როგორ დათავდა ხომეცი და ეს იყო სწორი თუ ეს იყო ნაჩქარევი ან არაცორი გადაწყვეტილება თუ ვინმეს იყო, ვინმეს. ცოტა ადრე რო დაბრუნებულიყო, ჯობდა ალბათ და კიდევ ერთი სულ მაწუხებს ესე, ჩემთვის მაწუხებს ეს აზრი და უნდა ვთქვა უცილოდ, რომ სვიად გამსახურდა და შარნაძე რო შეხვედროდნენ ერთმანეთს. Ai ადამიანურად, ორი ადამიანი, რომელსაც უყვარს ქვეყანა. Ვის რა დოზით, ამაზე ეხლა საუბარი არ არის. ისინი ერთმანეთს შეხვედროდნენ, დარწმუნებული ვარ, რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებდნენ, ალბათ. Კაცურად რომ შეხვედრა, ვერ მოხდა ეს შეხვედრა. Ვის არ აწყობდა ეს შეხვედრა, რატო არ აწყობდა, ვთქვათ, ამათი შეხვედრა ერთმანეთთან. Ну ეს უკვე ზედაპირზე ჩანს, ვის არ აწყობდა. Ხო, ვის არ აწყობდა, აგერ დევს, ვთქვათ, ზედაპირზე და ხელის გულზე დევს გასაგებია, მაგრამ აი მე მაინც რაღაცა დააკლეს ალბათ.
რომ ისინი ერთმანეთს არ შეხვდნენ. Იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოში ოთხი რაიონი, ასე ვთქვათ, არ ემორჩილებოდა შევარდნაძეს, ხო, ომის პერიოდში. Ისინი ზვიადის უსმენდნენ, უჯერებდნენ ზუგდიდში, რომ დაბრუნდა სენატის აეროპორტში დაბრუნდა და მერე ზუგდიდში იყო, იქ ჰქონდა თქვა თავისი შტაბინა, ასე ვთქვათ, და იქ რაღაც საკითხებს განიხილავდა, რაღაცას ფიქრობდა, ალბათ ჰქონდა კავშირები ვიღაცებთან, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ცოტა გვიან დაბრუნდა. Ჩემი აზრია ესეც. Ის რო ჩავიდა უკვე სექტემბერი იყო, როცა ჩავიდა პირველად ვახვდით მას ოჩამჩირეში, იქ მოვიდნენ თქვათ, ასე ვთქვათ, მებრძოლებით, შტაბის მეთაურებით, ყოველ შემთხვევაში დასავლ ვერავის ვერ დაუჯერებ, რომელიც იტყვის, რომ დასავლეთ საქართველო. Რა თქმა უნდა, ოჩამჩირეში აფხაზეთის ზომი 93 წელია, სექტემბერია. აი სექტემბრის ბოლოს სანამ ოსოხმი დაეცემა, აი წინა პერიოდია რა. Ai zustat rizcul și el va șemeș, au zamit o arba sa hleba, ai sohumis da ce m-am de sohumis, rodi zaeța cu ala mulțit. Da, ai armie, ți-a sa șoale, va mazru, ai mere, ce am cireși cu șeho, drag, ca da, vihe, te merți, au ideat, indhși. Da, ai cuchit, hetu, ai ram de netari șansi, tu apro, ai șeho, te când ai șeho, na zertvane, sa e zomi, da, am tardes. Nu, ha, șansi ram de netari cu verge, tu uit, mara, col, șem, tu ha, și meu vesa ubreu, acum e bzolepso, ca le încarci canț covară, da, esis periodie, roța, tu ha, sam tau robota, zuia dismom hrebi, erta di brzotne. Indhși, o ceam cireși, tu ha, ai sohum, mi s-a dgomepta, zuia disohum și arceasula, rogorțuit, col, șem, tu ha, și arceasula. Arceasula sohumși, da, mereu cu este abrunda, mereu cu țale, ce hașe hodra, zuc de cita, mereu am să faci că dăm tarta e somniț. Verge, tu ai rahața, da, calda, ra, ai da sau le litui în homer, ai șoroț cu tocat martul, ili țale, ce hașe, zuc de diari, zuc de rogur, ari zuc de me, ismice, e bia, isme, omre, bisim, interesați, mahsus, ima, sahe, vida, toale, vida, camu, hedua, da, rogur, miharu, da, has, sau mari, mokme, de basadat, midio, da, ha, jurnalistic, ara, ne-ar ța, ai, onda, vin, sa ide, nisro, da, vin, vizguerdi, didga, mara, hoșem, hoșim, mosam, zadebeli, rați, horu, ai, țasul, მან ბრძოლის ხაზზე თუ წინა ხაზზე ეს ადამიანები იქ იყვნენ. თორნიკე საჯაია ბონდო აბაშიძე იყო ჩხოროწყოს პოლიციის უფროსი. Და ეს ხალხთან დარჯა ნახა მე. ჯუბერი ზორია და ეს ჩიქოვანი და ძალიან ბევრი ხალხი რა. მე ჩავეკითხო თქვენ, ესე იგი ეს ხალხი რა ძიად იმიტომ ჩამოვიდა რომ აფხაზეთის ომში ჩართული იყო ამ შემთხვევაში სამეგრელო მანამდეც კი იყო ჩართული რაღაცა გარკული პონა. უფრო აქტიურობა ყოფილიყო მეტი და რაღაცა შეთანხმება ან ომის შეწყვეტა ამ დაპირისპირების მოხსნა, აი მე უფრო არა იმიტომ რომ თქვა ზუიადის არც იარაღი ჩამოუტანია და არც თვითონაც არეკეთა იარაღი და ეხლა ზუიადის აიდან შეიძლება იარაღს რა ბიუჯეტი ქონდა მას და რა რესურსი ხო უფრო მოლაპარაკება, უფრო შეთანხმება, უფრო დასაგებია, მაგრამ მე შევარდნაძესთან მოლაპარაკება გადაწყვეტდა მათო აფხაზებთან და რუსებთან. აფხაზებთან და რუსებთან. შევარდნაძე რა წყვეტდა იქ ხო კარგად. არა ბიზნესმენთან შევარდნაძე. Ну ალბათ ჩანდა, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში შედეგით ასე ჩანს. Და მას ქონდა ალბათ სურვილის და მცდელობად აფხაზებსაც დალაპარაკებოდა რუსებსაც და მისი რესურსი იყო მოლაპარაკება. მშვიდობისკენ, ომის დასრულებისკენ მე რაც დავინახე თქვა იმ 2-3 დღეში ერთად რო ვიღავი თქვა იქ ოჩამჩირეში, კინტხში, წალენჯიხაში, ზუგდიდში თქვა აი იმ პერიოდში. სხვა შორის პირველ მარხმა ძალიან კარგად გააშუქა და ეს საარქივო მასალები ინახება ალბათ პირველ აღში და შეიძლება ამის არქივში მოძიება. Ne, ჩემი თქვათ და ჩემით დანახული იყო ის გენო ადამიანიც იყო შიული შარტავასანაც ვიყავით მე ცალკე ჩავედი მე სენაკიდან შალაკეკელია იყო სენაკის გამგებელი ეს თქვათ დანარჩენი სამეგრელოს მართველი ასე თქვათ თუ სახელმწიფო წმუნებული რა სტატუსები ჰქონდა ხო ეს ყველაზე სენაკიდან გავფრინდით ვეტრანით ერთ თომ არაფორის ქული ჩამოაგდეს და ჟიულისთან ვიყავით ესეც აი თითქმის ის პერიოდია რა ეს ზიადის ჩამოსვლამდელი სექტემბერია ეს 93 წელი. Გენო ადამია გარე ჩავწერა და ჟიულიც თქვა დედამისის გაგზავნილი ფოდნოსი და ეს ჩაის სტილო დაინახა მივხვდი რომ აი წარმოიდგინა რომ საფრთშია და ეს პერიოდი ჟიულიც თქვა რამდენიმე ადამიანს ტელეფონით ესაუბრა და იქაც არ იყო ის რომ აი ვიომო დავხოცოთ ერთმანეთ პირიქით იქნებ შევრიგდეთ იქნებ დაამშვიდეთ იქნებ დავალაგოთ რაღაცა ეს მიწა ყველასია ყველას გვიყვარს და აი უფრო ამ რაღაცებს ვესწრებოდ და კიდე ერთი შეხვედრა იყო რომელზეც აუცილებლად თქვა ესეც სექტემბრის თვეში იყო ოთარ ფაცაცია უკვე პრემიერი და ოთარ ფაცაცია აბაშიძე ასლან აბაშიძე აჭარაში იყო და ის შეთანხმებას მოეწერა ხელი გენერლები იქიდან გენერლები აქედან და ბობოყვათში ვიყავით და იქ აი ომის შეწყვეტაზე აი დაშორიშორებაზე რაღაცას არაფერი შედეგი არც ამან არ გამოიღო უბრალოდ ხელი მოეწერა და დამთავრდა.
Kalatu Darjan, mie era mai interesant, ci talent s-a interesat, ci ed gata furtizi, ci ed era. Și urișa toro, el aparaca, Elia was. Ke, mașina de catolic. Tu n-ai rigat cu magram. Ești la mezi, ca și și eu, ci ed gata furtizi, ci ed gata furtizi, ci ed gata furtizi. Albat, ke. Albat, mare mașina, va zeta. Ești memguni, ești saubari, sa telefonul saubari, ci ed gata, sa nu zi ed gata furtizi. Aha, și manamde și eu. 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 Da, mereu roca ziadim ceamovida, medar, spune-mi, vareha, tkatik, pardisu, kadrahte, boda, arvici, mara, hoșem, tkatik, mebzoleb, sađari, skacem, soćam, čiriš, muc, odeb, daro, tavicu, atčuenimica, mebzolot, jer ti ano bis twista, politika mere gavarči. Da, da, mare, aseti, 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 când am așa de metal cantoră, ziua de mahol. Ok, o de zomis mereico, calci ceai cu antiah, roța dam tarda este apirispireba, mi-e vițiro ziua de ceai cu anes sohumși, iki hoșe hoedrada, sohumși, mi-a se vițiro sohumși, o, nu șei luba ucam ce reci, o, o, șem tuhași, am nici nu luba, mai înzi kit care e, o, în gurz gar mai e. Dar o gurz vițiro, ziua de sud hresro, moe țara heli, abhazat izdamunghi de blobazeta, tu ca da, tu ne dăm de unii lui smagra. Mama ze zuerma categoriuli uariganats khatada tsamovida dabruda isem zubtichda mere iqo rats moxda mere ukve is khansvanetchi iqo khansamegreloshi iqo da mere samtsukharo dasruda tragikulat misi da erti ragatsa akmida autsilvat vtkva khobis rayonshi gaixsna misi muzeumi saxtshi sadats viadi gardaitsvala samtsukharot. Mă arătă că bizina Ivanișulta n-ar fi mitzva chmada, tocat, albat, aravina arătă că arucia torii, masat și s-a dat suia de carda insula, tavi moi glatu mogles, ich muzeum s-a angafs, distomar s-a sve ubnevit. Ak moi glat, tavi suia de motu, ak mogles, o, im sat și iseti codova, da, iseti ubedureva, da, trial daro, ich im denira mega get, da, misi irugli, im sopel și ich pahiga ixna, skolaga ixna, tazariga ixna, deci el buda cealke, așene buli, horat, așene buda, da, urk mi-a sa muzeum, da, ara sa muzeum, sa muzeum, i hoa, ucoria suia de, hibulaș. Ei, samțuharot, megulim tkiva, mațuhem se sa ketri, samțuharot, sa megrelo și da, sruva. Și ar veta, mi-e pe homa cu plevo merta. Mi-e tot gata pe nanici argumente. Maki mi-e tot rău. Ic mohta uge dureba, codva da trial da icda, ic rogorșe ileba, tu cad mi-tu mete si zmisi sahle, ori tu sami ramega atena zuia de mic. Dar oca garda i ceva, i sa asunes, džihaș garși, mere ic da crțalesta, mere ca da asunes, mevc uhva rogorce, irti adamiani, da pati eba stovni susro, sami greloși mohta, e suge dureba rogor sam potrișui. Cauza dar de a merge în șemtul cu tardamul și operul legit cu atuis. Rădăsat, sviedlam sa curdie, ce am oflat, dar merg urgan, mi-a arătat buda maul, ne-a fi mai rogit harit. Mi-a ieșit a grad cu riscul de ce am încărcat vici, dar mi-a vici, mi se sa hrăbrom, abhaze bi, când s-a potrivit, resa sta paragul, sviedlam sa curdie, dar nu o trișe, le vodă o sau barida, sviedlam sa curdie, o compromise vis, hrăbrom nebat să le încărcat flop, dar așa am bobin abhaze bi. Oșem tu faci compromisi, poți să muza epsiul dar vitrom ce n-ar ce ne vedea de ce o dată de tertmeti. Ești o gargă cu tot marta compromisi, poți mi doar o mică arnă, dar de aceea că cartul de abhazuri interese pe etmanec, acum pe școala asta ce gădai de vodă, dar ufru daci care de vodă, aici procese pe rațic mohta. Magram, am ce tu faci tu că ești iar cam sau curdia, compromisi bise, așa tu faci, hello, ne bise, argim s-o dă mașina își avut cargoul dat mobilizat sau de data apăsă bici nașe. Ai tu când ugur pică opta carat dat mobilizat și eleva sau vari copile cum ar. Rare situații de ha juridiulat mai juristi arăvarda și eleva gamartul a dovedit cu amagrav. Oșem tu hoși mat ecne bodat mat condat universitetii televizia da munci de bloba ta vi supleba met irari. Șens e na subtil de bia, șens arsul subtil de bia, șens tradiția, șens folclors. Nu statusi tot ne. Status mat undu tot da munci, țalte să Sakartvelo,
ან ფედერაციული, მაჩენ ამბობდა ჯერ კიდევ ფედერაციული. ფედერაციული, ახლა როგორც არის დაუცხა შვეიცარია, როგორც არის დაუცხა ესპანეთი და ასე შემდეგ. ნუ ახლა ხო არის თესვებიც. მაგალითი შეიძლება. ისეთ მაგალითები არსებობს დღეს, ამისი უამრავი მაგალითი არსებობს. Ну ახლა ბუნებრივია ახლა ჩვენ ამაზე არ ცენტრი დაგვიჭერდა მხარ და ჩვენ საუფლება ქონდა რომ ჩვენ ამაზე წავწურეთ ასეთ კომპრომისზე ბუნებრივია ვერ წავიდოდი მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ მე მაინც ყოველთვის მიღრნი და მიღმის გულ ეჭვი იმის შესახებ რომ თუ კი მართლა ზვიადი კომპრომისების ასე ვთქვათ კომპრომისებზე წამსვლელი პიროვნება იყო როგორც ასე ვთქვათ საქართველოს პრეზიდენტი მაშინ მე ერთი ეჭვი მეპარება და ეჭვი მიჩნდება ხალბატონო დარეჯა რომ მაშინ შევარნაძის ჩამოსვლა ჩამოყვანა შევარნაძე თავის დროს ჩამოსვლა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ის ჩამოიყვანეს გარკვეულმა ძალებმა და ვინ ძალებს ლაპარაკი ახლა ამაჩვენა გვერდებში ფრავ და არ დგავში ფრავ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ესე იგი იმ კომპრომისებზე რა კომპრომისებზე შეიძლება და ზვიად გამსახურდია წასულიყო ალბათ შევარნაძე თუნდაც მაგი ხომ არ შევხვდა ზვიად გამსახურდია და დამწარეკო მაგი დაცან და ეს საუბრად ერთმანეთით გაეზიარებინა თავიანთი აზრები და რაღაცა გარკვეულ ნიშნულამდე მისულიყვნენ ხო ეს არ მოხდა ესე იგი მაშინ რა ხდება ماشي რაღაცა ესე ისიც არ არის შემთხვევითი არ შემთხვევით არაფერი არ ხდება ამით უმეტეს დიდ პოლიტიკაში ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ჩვენთვისე დიდი პოლიტიკა საქართველოს მაშინდელი მდგომარეობა ის იყო რაღაცა ისე განსაკუთრებული სიტუაციური ცვლილებები ხდებოდა მაშინ ისეთი რომელიც ვიღაცის და ძალიან დიდი ვიღაცის ინტერესებში რომ იჯდა ხო იმიტომ რომ ახლა აქ დინების საწინააღმდეგო წარსვლა ზვიად გამსახურდია ეს უკვე ცხადი იყო რომ ვინ ამბობდა მაგრამ ვინ თქვა ეს მსოფლიოში ნომერი პირველი ქვეყნის პრეზიდენტმა თქვა თუ პრეზიდენტმა მეორე კაცმა თქვა რომ ზვიად გამსახურდია მე დინების საწინააღმდეგო რას ნიშნავდა ეს დინების საწინააღმდეგო თუნდაც აი ამ მიმართებაში თუნდაც საქართველოს მიმართებაში თუნდაც აფხაზეთთან მიმართებაში რამე კავშირს ვერ ხედავთ თქვენ რა არის იცით ჩვენ გამოვიარეთ კომუნისტური რეჟიმი 70 წელი. ბევრ რამეში ვიყავით შეზღუდულები, ჩაკეტილები, ბევრ რამე არ ვიცით. დღეს რო ვიცით, სოციალური მედია რო ყოფილიყო, არც ერთი ამჯერა რო არც ისეთი სომი არ ექნებოდა და არც აფხაზეთის სომი არ ექნებოდა. დღეს რო არის სოციალური მედია და თქვათ ყველაფერი ვიცით. ჩვენ არ ვიცოდით მაგალითები სხვა ქვეყნების, ხო? აი ჩვენ მართლა აი დინებას მიყვებოდით და ნუ ზვიადი გადაწყვიტა რო თქვა დინები საწინააღმდეგო წასულიყო და ზუსტად მე ვერ გეტყვით ახლა ვის ინტერესში შედიოდა რო საქართველოში კონფლიქტი ყოფილიყო და თქვათ რამოდენიმე კუთხე აეფეთქებინათ. შეიძლება თქვათ ვიღაცა სურდა თქვა აჭარის აფეთქებაც მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ალბათ ვიღაცას ქონდა სურვილი ყოველ შემთხვევაში ასეთი ლამაზი კარგი ტრადიციების მოყვარული ქვეყანა ეკლესია სადაც თქვა უდიდეს პატივს ცემენ პატრიარქს ამ ტრადიციას წარსულს ადამიანებს გმირებს ვიღაცას ეს ალბათ არ მოსწონდა და ან უნდოდა რომ თქვა მისი ყოფილიყო ეს ქვეყანა და ამიტომ დაიწყო ეს დაპირისპირება ვიღაცა ვიღაცას აფინანსებდა ვიღაცა ვიღაცას თქვა პირდებოდა ან თანამდებობას ან სამსახურს ან სტატუსს ან შემოსავალს რაღაცას და აი საქართველო მოყვა ამ ასე ვთქვა ორომტრიალში აი როგორც პატრიარქმა ბზანა ერთხელ რომ თოვლიო გადასარევე მაგრამ როცა ის უკვე იკურება და აი დიდი ზვინი იქნება და ჩამოდის დაბლა შეიძლება მოიყოლო და ასე ვთქვა მოგვიყოლა ჩვენს ამ ვიღაცის ინტერესებმა ვიღაცა შევარნაძესთან მუშაობდა რომ თქვათ ზვიადის არ შეხვედრობდა ვიღაცა ზვიადისთან მუშაობდა რომ შევარნაძეს არ შეხვედრობდა აი ეს პოლიტიკა სამწუხაროდ თქვათ ისეთ რთულ პერიოდში მოგვიწია ცხოვრება და ისეთ რთულ პერიოდში მოხდა ეს ყველაფერი გაგრძელება თქვათ აი შეიძლება ცოტა უხეში ის არის მაგრამ დღეს ქართველები და აფხაზები ურთიერთთანამშრომლობენ ენგურჰესში რომელიც არის ყველასთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ინსტიტუცია. იმიტომ რომ შუქი ყველა სჭირდება როგორც აფხაზებს, ისე ქართველებს. იგი შეიძლებოდა ხო რაღაც საერთო აი თქვენ ნათქვა მნიშვნელოვანი რაღაც საერთო შეთანხმებამდე, რაღაც საერთო ადგილამდე მისვლა, ხო? მედიცინა თქვათ, მედიკოსებიც ძალიან კარგად თანამშრომლობენ, თქვათ, უმაღლეს ასწავლებლებიც მე ვიცი რომ ბევრი ბავშვი გადმოდის აქე და სწავლობს, ამ ერიკ მიდის არ უცხე ხაი. ჯანდაცვა თქვა ძალიან ბევრი ჩამოდის და თქვა ოპერაციებს იკეთებს. აი ნუ თუ იყო ამდენი მსხვერპლი საჭირო, თუნდაც დღევანდელ დღემდე მოვსულიყან. დღესაც რა გვიშლის? მოდი გავარჩიოთ, გავარკვიოთ, თქვა, დავარქვა ყველაფერს თავის სახელი, ვის რა უნდა? გავიდეს რას ითხოვს? ხალხო თუნდაც. ჩვენ რა გვინდა? დიახ, ჩვენ ძალიან
Și atunci, ეს მადლობა მე ძალიან დიდი ასე ოპტიმიზმის იმედს რომ მართლა ჩვენ შეიძლება მართლა დამოუკიდებლობისკენ რაღაცა ნაბიჯებს გავდ. თუ არა აფხაზეთთან მიმართებაში ახლა ჩვენ ხომ ძალიან კარგად ვიცით რომ აფხაზეთი და იგივე 20-ანი ეგრეთწოდებული 20-ანი იგივე ცხენვალის რეგიონი ჩვენ ხომ ვიცით რომ ეს ყველაფერი გაყინულია. რა თქმა უნდა. ეს გაყინულია. არავის არ ატყობთ დღეს ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ ახლა 30-50-იანი ეგრეთწოდებული 20-ი ეგრეთწოდებული სამხედრო ოცეთი დღეს სამხედრო ოცეთის რესპუბლიკა რომელიც დამოუკიდებელ სახელმწიფოდ არის აღიარებული დღეს ჩვენ ნიშნის მოგებით გველაპარაკობთ და ძალიან მისი ხელმძღვანელი ვიღაცა იქსი ჯიოვია თუ ვინ არის ის ამბობს რომ საქართველოს არ დაავიწყდეს 2008 წელს გაკვეთილები ახლა რა შეიძლება საქმე იცი როდესაც ეს ვიღაცის ინტერესებში დაჯდა თუნდაც იგივე ცხინვალის რეგიონი, იგივე აფხაზეთის რეგიონი არჩის. აი ახლა მე შემიძლია უკვე თქვენი ზუსტად აფხაზეთზე დღევანდელ სიტუაციაზე გესაუბრო. დღეს უკვე აფხაზეთი აფხაზებს რო ეგონათ რომ ეცენე დამოუკიდებელ ქვეყანას აშენებდნენ. არა. დამოუკიდებელ სახელმწიფოს აშენებდნენ და მე ვერ მიიღეს. Ну, ზრაშობა შემდეგ პირდაპირ არ ნათქვა. პირდაპირ თქვა მე და ერთი ორი ჩვენი კოლეგები ვისმენდით მაშინ ცხონებული მიშაჯი ჯარაძე და კიდევ ერთი და ვისმენდით თქვა მაგრამ ჩვენო შვეიცარიას ავაშენებთ თუ უთქვენოთო. მე ვუთხარი, კი მაგრამ ჩვენთან ერთად არ ხო შეიძლება შვეიცარიას აშენება მეტი. Арава ჩვენო მეა დელნეტო ჩო პასტროენ შვეიცარიო. აი ეს იყო მისი სიტყვები. Rașenes, ara Șveițaria. Ara rusetis interesebshi shelits, rom Abkhazet Șveițaria shende. Ara. Arshedis. Abkhazetshi aris unikaluri mitsa, unikaluri klimati, mikroklimati, romeli soplyoshi sheleba 3-4 adgilas ikos da metgan ara. Ai es ara tavar da, ara rusetis rusi oligarkheb da rusetis ase vtkvat is zala, visatsebulia Abkhazetshi ragatsa investitsiebi chados. Atogonia da Abkhazetshi, rom Abkhazebis სასარგებლო ჩადები ჯერ კიდევ ყველაფერი თავი რომ დავანებოთ ომის დროს როგორც კი დარჩა ის ისა თავრობის სახლი ისე დღესაც არავითარი ის არ არსებობს არავითარი პროგრესი და წინსვლა არ არსებობს ამ ხარავ და საუბედრო ახლა შეიძლება ცალკეული ოჯახები ქართველების მიერ ასე ვთქვათ აშენებ დანატოვარ ბინებში და სახლებში ი ახლა ვიც აფხაზი ძალიან კარგად ნოსტავს მე ვიცი მაგრამ ეს ნიშნავს იმას რომ ეს ნიშნავს კი იმას, რომ ეს პერსპექტიულია, ამას აქვს ისეთი პერსპექტივა და ხვალინდელი დღის გარანტია, რომ აფხაზები მართლაც იქნებიან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი ყველგან ჩაკეტილები არიან მართალია, ისინი საქართველოს დადანაშაულებენ, ამაში რომ ჩვენ საქართველო არ ვიცით, ხა ჩვენ ვინ არ გვაღიარებს, ახლა ნაურუმ და ნიკარაგუამ და იმან რომ აღიარა, სირიამ რომ აღიარა, ნუ ახლა ეს რამეს ნიშნავდეს, მაშინ კი ბატონო, რაზეა საუბარი, მაგრამ ეს არაფერსაც არ ნიშნავს. აი დღევანდელი სიტუაცია მე მინდა ამაზე მინდა თქვენი აზრიც მოვისმინო. Დღეს როგორც ხედავთ რუსეთმა უკვე ძალიან სერიოზულად მოუჭირა ატახები აფხაზებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ აკეთებს ამას? მე გახვდით 4-5 წლის წინ სოხუმში. საინტერესოა? დიახ. Ну, ვისთან ერთად ვერ ვიტყვი და რატომ იმასაც ვერ ვიტყვი. მოკლედ ვიყავით სოხუმში, გადავიღეთ ქალაქი, გზა გაკეთებულია. ჭუბურხინჯიდან, ასე ვთქვათ, ენგურიდან სოხუმამდე გზა, იმიტომ რომ სასჭირდებათ. ისეთი ბაზები აქვს გაკეთებული გალში. ოჩამჩირი მიტოვებული და მიგდებულია და ტყვარჩილიც ისევეა, როგორც ამობენ ხეები ამოსული. სოხუმის ცენტრში, თქვენ რო თქვენ თავობის სახლი დღესაც ისევე დგას და ხეების ფოთლებია გამოსული ფანჯრებიდან. აი რამოდენიმე კორპუსი არის გალამაზებული, შელამაზებული, შეიძლება იყოს ბანკი, ან თქვათ რაღაც ადმინისტრაციული შენობა და აფხაზეთის მთავრობა, ასე ვთქვათ, იქაური. Ну, ენგურის გაღმა აფხაზეთის მთავრობა ისევ გუდაუთშია. Ну, სადაც ერთი ტყვიაც არ გავარდნილა. Ეხა კითხვა მაქვს.
Tu tkvat Shveitsariis gadaketebad umdodat rusebs da titon abkhazebs titon es abkhazetis territoria akamde vin ushlis khels ra ushlis khels zalyan didi puli tsamovida rusetidan magra rotsa mikhda albat ik rusetchi vigatsa chkviani romes puli tqila iqreba ki ekhla ik ragats sanatoriumi mi sakutres tu 45 tsli tu ragats es kho qualaperi ai, ravici, halze da cereli ragața, to lise da cibeși arudeps, ruset, tele abhazeb. Titon abhazeb, tu ar moge bian consro, mati, omavali. Rogor ce ambo bian arudeps, halze, mara colșent, halze, fizicura, da, da, mian bisra odenobit, cartole bian pira la dgzeisev. Abhazetis teritoria ze matshorvel adamianebs shoris mere diakh mag statistikat me jan kargat sokta me shemindet me gitkhat ar ari kartvelebs ro 40000 kartvelia mtriana da abhazetchi dre 123000 tulian abhazebi abhazebs magram es aris arastori arastori amdeni abhazi ki togorts ekonomistiat shemtva shemilia me vtkva to 120000 tschovleba qopila abhazes buneba che arsebob ეს არის უბრალოდ თანაბრი ციფრი, იმიტომ რომ სულ არის 54000 და 55000-მდე არის მოსახლეობელი აფხაზეთში, ანუ დაახლოებით თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა იყო 540000 და თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი 300000 ადამიანი უკვე არ არის იქ აღხოვობს და აი ამ რაოდენობაში და ამ მოსახლეობაში აფხაზების ცხოვრება ახლა ისინი აჩვენებენ თვითონ 51%-ია, იმიტომ რომ იმათ გონებს ხო, არა, მე როგორც კი რომ მათ ვინმე კიდევ ერთხელ დასწამოს აპარტეიდში ასე ვთქვა ცილი არ დასწამონ აფხაზებს, მაგრამ ახლა ეს რეალური ციფრებია და ხო, არა, მე რას ვიძახი, ცი აფხაზები მაინც არ არიან პირველ ადგილზე, ხო, თქვა ქართველები, რუსები, ბერძნები, აფხაზები სტატისტიკით კი, მაგრამ რუსეთის სტატისტიკით მაგალითად აფხაზები არ არიან. კი ბატონო. წელიწადში აფხაზი 400 ბავშვზე მეტი არ ებადება აფხაზი. წელიწადში. წელიწადში. და როდესაც ის მან რაოდენობა მაგრამ რამდენი წავიდა, რამდენი გარდაიცვალა? კი, ამაზე არა საუბარი, მე სხვას გეუბნები. აი თუ ის რაოდენობა რაც ახლა დღეს არსებობს, რასაც ისინი აჩვენებენ აფხაზები, ის რაოდენობა თუ სწორია, მაშინ უნდა იბადებოდა წელიწადში 8000-3000 აფხაზი ბავშვი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ხდება ხომ მოგდაობა, ხო, თავისთავად ცხადია მოგდაობაში და ეს პოპულაცია როგორ ხდება ამ შემთხვევაში, მოგდაობა სწორია, ეს ახალდაბადება ახალწლობთა და დაუშვათ იმ მოგდაობა შორის. და ამდენად ეს არის ძალიან ისეთი ციფრებია, რომ ხო, და აი თვითონ აფხაზები თუ არ მიხვდებიან ამას, რომ მათ მომავალი იძახონ, ახლა რესპუბლიკა მინდა და მონკიდებლობა მინდა, კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ისევ საქართველომ, ისევ საქართველოს ხელისუფლებამ იურიდიული, ასე ვთქვათ, იმის გამოყენებით, რა ვიცი, ხა მე სტუდენტობის დროსაც მეც ჩემი ძალიან ბევრი ახლობელი ცხოვრობდა იქ და სიამოვნებით ვივლი და ჩავიდოდი და დავისვენებდი და ვიცხოვრებდი კიდევაც ვთქვათ რაღაცა გარკვეული პერიოდი და იგივეს ფიქრობს ალბათ ძალიან ბევრი ვთქვათ ჩემსავით, მაგრამ უფრო მეც დარდობს და ფიქრობს ის ადამიანი, რომელიც იქ დაიბადა, იქ გაიზარდა, როგორ ენატრება თავისი წინაპრის ახლავით, ხო, ბათუმში ხომ რამხელა შენებობები არა, რამხელა შეხმები ყველაფერი შენდება, ხო, ცხოვრობს? კი, არა. ასე იქნება აფხაზეთში, იმიტომ ეს არის პროცესი, ეს არის გლობალიზაციის პროცესი. პროცესი ერთ-ერთი მთავარი თანდები, თანდევიც არის ეს. თანდები საქმე არის სწორედ ის, რომ ესე იგი სადღაც კონდეთ ვიღაცა, სადღაც დუბაიში რომ ისინი იყიდება აპარტამენტები, იყიდება შეიძლება იყიდება იცხოვრებს ახალ და იყო მერგანახოთ ცხოვრება, მაგრამ წელიწადში ერთხელ თუ ორჯერ ერთი თუ ორი თვე შეიძლება გაატარა დუბაიში და მიიღო შენი ასე თქვა გარკვეული სიამოვნება. მე რას ფიქრობ, იცით ხალხო დარიჯან, ახლა აფხაზების საქმე ისე რო არ მიდის, ეს ცალსახაა და ფაქტია და მე მინდა თქვენ ერთი შეგახსოვოთ ამ ბოლო ხანებში უკვე განსაკუთრებით, ახლა იქ ხათაშვილიში ოპოზიცია ყავთ მათ, ურა თუ რაღაცები არის, ისეთი ოპოზიციური პარტიები არსებობს, განსაკუთრებით ეს მეომართა მათ კავშირი ყავთ ნამდვილ ადამიანები, აი ეს არის კიდევ პარტია არსებობს ალკე, ესენი უკვე აშკარად აცხადებენ ერთ რამეს, აშკარად აცხადებენ ერთ რამეს, რომ ჩვენ თურმე არ ცოდნია რუსებს რა უნდა ჩვენგან, თურმე რუსებს ჩვენ სულ არ ჭირდება ჩვენი
ასე ვთქვა, აყვავება რუსეთს, არ ქონია რუსეთს, ასე ვთქვა, იმის სურვილი, რომ აფხაზეთი იყო დამოუკიდებელი ქვეყნად. მათ რატომღაც ეგონათ აფხაზებს თავიდან და ახლა ის ახალგაზრდები, რომელიც არიან, იმათ ხომ ქართველებს ხომ წარმოდგენა აქვთ ისეთი, როგორც ქართველები მათი მტრები არიან. ყველაზე დიდი მტერია ქართველი. და ჩვენ მათი გაწყვეტა გვინდოდა. მე მაგალითად ახლა დღეს აფხაზი თუ არ იქნება აფხაზეთში, მე არ დავრუნდები იმ აფხაზეთში. იმიტომ რომ იმ აფხაზეთში მე მინდა აფხაზთან ერთად დავრუნდა და იმასთან ერთად ვიცხოვრო და შევაგნები რომ იმ აფხაზ რომ ჩვენ იმ მიწის შვილები ვართ ორივე, მეც აფხაზი ვარ. სხვათაშორის იმ აფხაზებით მეც აფხაზი ვარ, შეიძლება ის აფხაზ ზოგი აფხაზ თუ თავ და ზოგი აფხაზ ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე იმ მიწიდან თუ ვარ, მეც აფხაზი ვარ. ხო და ეხლა ჩემი მეგობრები და ჩემი კოლეგები და ის ხალხი ვინც კიდენ წამოსულები არიან. ამით მისგვამიდა მე რომ ეს აფხაზეთი, ეს აფხაზეთის პერსპექტივა, თქვენ როგორ გავწარმოდგენთ ყოველ ამის შემდეგ, როცა დღეს რუსეთმა უკვე აღარ აპარტამენტების თემა შემოაგდო, 30,000 აპარტამენტია თურმე აცაჩენებს და უნდა აშენონ გარკვეული პირების განმავლობაში. ამის გარდა თქვენ კარგად ვიცით სახელმწიფო აგარაკებზე არის ეს საუბარი, ხან რაც ხან სტალინის აგარაკების გაყიდვაც, ხან ну хай ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ეს თუ ყველაფერი გაიყიდა, თუ ყველაფერი შემოიღობა. მაშინ აფხაზი რა შვება, სად არის აფხაზი ადგილი? მე ხა რუსეთს ახლა ომი აქვს უკრაინასთან და კიდე სხვებთან სულობს რუსეთი მაინც და სულ დამპყრობელია და თუ სხვა იმისკენ უჭირავს თვალი და არ ამგონია ახლა იქ ამდენი აპარტამენტების აშენების რესურსი და ბიუჯეტი მას ქონდეს და ან სურვილი აფხაზეთში ეს ააშენოს. აფხაზეთის ტერიტორიაზე არსებული შენობა ნაგებობები და თქვა აი სიმდიდრე უცხოელზე არ გაყიდულა როგორც ვიცი ხო ისე რუსები და თქვა აი თვითონ აფხაზები. რატომღაც მჯერა რომ რაღაცნაირად, რა ვიცი, ალბათ ხელისუფლება ფიქრობს ამაზე ჩვენზე მეტად, მასაც აწუხებს, იმიტომ რომ ამდენი 1000 დევნილია ხო აქებ ხარეს კი ვიღაცებს კომპენსაციაც აძლევენ წლების მერე თქვა ვიღაცებს ბინები მისცეს. მე მახსოვს ზუგდიდში ომის შემდეგი პერიოდი, ნუ აი არ ვიცი, ვერ გეტყვი, თვითონ ოჯახში 15-20 ადამიანი ცხოვრობდა, როგორც შეეძლოთ ისე მიიღეს და ძირითადად მაინც ზუგდიდში ცხოვრობდნენ, რომ მალე დაუბრუნდებით. ეს მალე 30 წელი გაიწელა და რაღაცნაირად შინაგანად მჯერა რომ აი რაღაცა აი ეს გარდატეხის მომენტი დადგება. მჯერა ყოველ შემთხვევაში რომ დადგეს, რომ ისინიც დარწმუნდა, რომ ჩვენ მათი მტრები არ ვარ და ჩვენ მათი დახოცვა არ უნდა, კი მიუხედავად იმისა, რომ დღეს ახალგაზრდებს აფხაზებს ეუბნებიან, რომ შენი ყველაზე დიდი მტერი არის აფხაზი. დღეს ამ სოციალურმა მედიამ ურთიერთკავშირებმა თქვა, არის ერთი აფხაზი ბიჭი, რომელიც აქეთ ცხოვრობს, აქ კავშირი მას აფხაზებთან და თუნდაც ის ოპოზიცია, რომელიც იქ არის, უფრო გააქტიურდება. აი რეალურად შეაფასებენ არსებულ სურათს, რა მოგცა 30-მა წელმა. სანამდე მიგვიყვანა? რა გააკეთა კარგი აფხაზებისთვის? ვინ გააკეთა კარგი? აი დადონ სასწორზე, ქართველებმა თუ რუსებმა? ქართველებმა თუ რუსებმა? თქვათ, ვინ თქვათ გაუფრთხილდა მათ სიცოცხლეს, მათ ადამიანებს, პიროვნებებს და რატომღაც მჯერა რომ მაინც აი თანაცხოვრება ისევ მოხდება აფხაზეთში, როგორც თქვენ თქვით, რომ მართლა იქ აფხაზეთი იმის იყო საინტერესო, იქო მრავალეროვანი თქვათ მოსახლეობა ცხოვრობდა და ურთიერთობა და შერეული ოჯახები იყო ძალიან ბევრი. კი, რა შეგვიძლია. და ეს და სახალხო დიპლომატია. სახალხო დიპლომატია. თბილისში რამდენია ეს? ძალიან ბევრი. აი, სახალხო დიპლომატია უნდა იაქტიუროს. ჩვენ უნდა ავალოდებით ვიღაცებს, აი ვიღაც ინტერესს შედის თუ არ შედის, ვიღაცა დაგვაფინანსებს, რომ იქ წავიდეთ. არა, რაღაცა ვაჩვენოთ. მაგალითი არის აჭარა, თქვათ, ხო? საოცარი რაღაცები ხდება. მე ყოველთვის აი ეს თემა, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობ, ყოველთვის მაფიქრებდა და ერთი კითხვის ნიშანი მე ვერანაირად ვერ ამოვხსენე. კი ბატონო, ახლა ჩვენ ვამბობთ, რომ აი აფხაზებთან აუცილებლად აფხაზებმა უნდა მობრუნდნენ, აფხაზებმა უნდა ჩვენზე უნდა ცოტა სხვანაირად. ჩვენ რა სიკეთესაც უკეთებთ აფხაზებს დღეს? მე ხომ აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს წევრი ვარ და მე ხო ვიცი ახლა იქ რა ხდება და ჩვენ კოლეგები და აფხაზეთის მთავრობა რას უკეთებ და როგორ ეხმარება ამ აფხაზ აი აფხაზებს, აი იქიდან გადმოსულ აფხაზებს, თუნდაც მათ თუნდაც ჯანმრთელობის პრევენციის თვალსაზრისით თუ სხვა რამეთი და რას ვაკეთებთ, რა ხდება და ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში აქ მე მგონი 2000 არსებობს იმაზე რომ აქ ჩვენ საქართველოს ძალიან ბევრს იკეთებს აფხაზებს. ეს ყველაფერი ვიცით.
Vala fel își își cerom amis aies ședegi. Ai să spun ședec sat velode bit, ho, ședec velode bit, pentru că ერთშენი ადგილას მოbrunდები ან აფხაზები დაიწყენ იცით რა, ქართველებო ჩვენ ძმები ყოფილი ვართ და ეს ჩვენ ერთ მომენტში რაღაც შეცომა დაუშვით და მოდი ჩვენ ისე ძმება დავწეთ და ისევ ერთად ვიყოთ. Მაგრამ აქ მე ყოველთვის ზოლე და აკითხვის ნიშანი მებადება აქ. Აფხაზი რო თავი-თავს ეკუთვნოდეს იქნებ გადადგას ეს ნაბიჯი, მაგრამ როცა შენ შენი თავი არ გეყუდნის და შენ როდესაც სხვის ნარატივზე ცხოვრობ, სხვის კანონებს გახვევენ თავს და ის უცხოვრობ, თქვენ წარმოდგენთ ერთი პატარა ნიუანსი ახლა. ახლა წარადგინე აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ბჟანიამ და უცხო აგენტების შესახებ კანონი მიაღებინა პარლამენტს. Ეს კანონი არ იყო, ჩვენ თან მომიყოთ ამერიკული კანონი უნდა მიყოთ რუსულ კანონად მონათრეს და კიდევ რევოლუცია მოახდინოს ქვეყანაში. Ესე იგი რა ხდება და სხვათა შორის ესო ბევრ რამე შეუშლის ხელსო და ერთი მხარე ამას ძალიან ასე ვთქვათ დიდ ახტაცებით შეხვდა და მეორე მხარე ამას ძალიან დიდი ასე ვთქვათ დიდი პროტესტით შეხვდა და ამბობენ რომ აი ცეტრა ეს არის ძალიან ეს კატასტროფა უკვე როგორ შეიძლება ამ კანონის მიღება. Იცით ეს ყველაფერი გასაგებია მაგრამ აი მე მაინც იმიქითკენ მივდივარ და იმას იმაზე მინდა ვისაუბრო რომ რა ხდება აფხაზები ჩვენ ამდენიც აფხაზებს ამდენიც არ უნდა ვეფეროთ ისევ და ისევ გელმათო ტყისკენ გაიხედა მაშინ აი სად გავეკიდოთ ხაში სად არის იმის ზღვარი რომ ჩვენ დაუშვათ სადღაც გავჩერდეთ სადღაც თქვათ მაგრამ თუ ეს მუდმივად ასე გაგრძელდა და თუ ეს ეს გახდა მარადიული, მაშინ რა უნდა ჩვენ? მაშინ ეს დაკარგულია და ეს არის, ხო? მე არ მინდა რომ ეს დაკარგული იყოს და მე არ მინდა პესიმისტი ვიყო ამ შემთხვევაში, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რომ თუ ჩვენ ამდენი ვეფერეთ, ამდენი ველურიავეთ აფხაზებს, ისინი მაინტრის ქენი ხედებიან და ამბობენ, იცით რა? ქართველებო, არა, თქვენ წრები ხართ ჩვენი, არა. ჩვენი ტრენერი. მერე თქვენ რა თქვენ თუ გვეხმარები, მერე რა დიდი ამბავი. თქვენ ვალდებული ხართ, იმიტომ რომ მომიდროთ ძალიან დაგვაზარალეთ. კი. რა მომიდროთ გვინდა ზარალ და კარგად ვიცით. კი. ალბათ, ნუ რახან ეს კითხვის ნიშანი ალბათ ყველას აწუხებს, აფხაზი თავისუფალი რო არ არის თავის გადაწყვეტილებებში და თავის არსებობაში და თავის ცხოვრებაში, ეს ფაქტია, ხო? ეს ყველგან ჩანს, მაგრამ მეორე მომენტია, იქნებ მოგვესინჯა, არ ვიცი ხა ვიღაცამ არ დამაბრალოს, რომ მე რუსების მომხრე და რუსეთის რაღაცა პირიქით რუსი არის ოკუპანტი, წამრთმევი, წამგლეჯველი და იმან დახოცა იქ ჩვენი ხალხი, თორე ხა და ომს უცხადებს ყველას, ხო? იქნებ რამენაირად გამოგვე ნახა სასაუბრო დრო საშუალება თავს ბოლბო გაერკვიან რუსეთს რა უნდა იქნებ გვაცალოს თქვა და აი დაგვსვას მე არ მახსოვს თუ ვინმეს ახსოვს მითხრას ოთხივე შეხვედრები იყო რუსი იქიჩდა გაერო იქიჩდა ქართულ აფხაზური კონფლიქტის მოგვარებისთვის რო შეიქმნა თქვა სადმე უცხოეთშია შეხვედრები და აუცილებლად იქ რუსიზის გაეროზის კიდევ ბიჭო იქნება დაგვსვა ერთად და მოგვსე საშუალება ხო ხარია ხო, რა თქმა უნდა. ხარია როგორი მხარე? ხარია და ინტერესიც აქვს. ინტერესი და აი ინტერესიც. კი ბატონო. ხარია. კი ბატონო. ძალიან ძლიერი მხარე. კი ბატონო, ძალიან ძლიერი მხარეა და რა მე მგონია რომ რუსი თქვა და ღმერთი ინებებს ისე რომ პატრიარქის ნათქვამს შეასრულებს რომ მე ისე არ წავალო ამ ქვეყნიდან რომ სოხუმის საკათედრო ტაძარში წირვა არ აღავლინო და მჯერა ამისი და რუსიც მიხვდება ალბათ რომ რამდენი ხანია ყრის ამ ფულს ახლა მას ძალიან ბევრი ფული დაეხარჯა ამ ომში ხო ეს ომია აუცილებლად და დამთავრდება უკრაინელი ხალხის გამარჯვებით და რუსი მიიღებს იმას, რაც ვერ მიიღო ასე ვთქვათ აფხაზეთში. გადატანით ნიშნულობით ვამბობ ამას და დადგება ჩვენი ჯერიც, ალბათ რომ ჩვენ ერთად მოგცემენ იმის საშუალებას, რომ უთხრათ რა გინდა. მე შემიძლია ეს გაგიკეთო, შენ რა სითხო, ხო? ადამიანები ვართ ბოლო-ბოლო, ხო, აი ხა ამ ქვეყანაზე ცას. კი, 30 წელი გავა. არ მიდის სამწუხაროდ ან არ მიდის ისე როგორც უნდა მიდიოდეს. ეხა ეს ვინც არის ამისთვის ინსტიტუტები სპეციალური, ალბათ ისინი მუშაობენ. კონფლიქტოლოგები არიან, სპეციალისტები არიან. ხა მე დარწმუნებული ვარ, მამ კარშიძე ამაზე დღე-დაღამე ფიქრობს და აქვს კიდევაც თავისი აზრი, ზურაბერ ქანიაც თქვა ჩემს სამეგობროებს, ვინც ეხლა უცბად გამახსენდა, ფიქრობენ ამაზე და იქნება რაღაცა გადავტეხოთ რა, რომ აი მისთვისაც ასე ჯობია, რომ ის როგორც ერი არ გადაშენდეს. როგორ ფიქრობთ, ეს ხოლმე არსებო? არა. არა. თუ არ არსებობს ჩვენ აპრიორი ერთი გზა არსებობს, ამ აპრიორი გზაზე რატო ამბობთ უარს? ჩვენ იქნება ამაზე ვინმე გიპასუხოთ? ხო.
să interesează cine poate pasuri. Ce un vart meu marieri, cartul sub cu atmalie care da, când așa. Iva do. Izrara. Magram, trez. Ce un om iar pe sarmă cu itaș. Arieti poziții. Isev, așa că zde bicheți erebea, nu vor să amdeni atasi cartul ida, amdeni atasi adamiani. Da, colateri. Da, și de gheara peri. Ho, ai sajice, ai tucat, ai samu mavlo bicebi, ai ojachma. Tito orori, sam samiravici, așa că zde bicebi tău din entuziasmit da. Și de gira araperi mai înseamnă marțhlit. Dar îți mune bulioar, patnă mormandrom, albat, ce-n s-a uitat, ce-n ze metat, ați uchem să picrobe namaze, isi nimințuna unda picrobe samaze, dar îți mune bulioar, ahacit mohteba, gardate, ahacit, dar îți mune bai, madame, tageleba, arainar, dacă hoți avut ichnebit, uprotavi suplebi, uprocargat ichnebit, dar ichneba, esheia mosului, cu atșenobebi, calakis centrșida, oda se kneba, tavisi adgili, tavisi funcția, tavisi status. Modi ase gavaketot, ca 20 წელი რა გააკეთეთ, აი საპირწონედ გავაკეთეთ 20 წელი რა გააკეთეთ აფხაზეთში, რა გაგიკეთეთ რუსმა. თქვენ თვითონ რა გაუკეთეთ თქვენ თავს. Აბა ეხა გვაცალეთ ერთი 20 წელი ჩვენ, თქვა საქართველოს თავრობას, ხელისუფლებას და მე შევადაროთ. Თუ არ მოგეწონება და უარესი იქნება, მოდი, იყო ჯელტბენური შეთანხმება, ხო იყო რაღაც რომელიც ქვეყანებს შეთანხმება. ხო, აი ჯელტბენური შეთანხმება. ჩვენ თვითონ წამოვა. ხო, ჩვენ თვითონ წამოვათ, ბატონო, თუ ჩვენ დავანგრიეთ, გააფუჭეთ თქვენი იყოს ყველაფერი რასაც ავაშენებ და ასაც გავაკეთებ თქვენ გაჩუქეთ ყველაფერს ვინც იქნებით მაშინ. Იქნება ვსინჯოთ. Ხო არის რაღაც ჯელტბენური შეთანხმება. Რა საინტერესოა ამ ბავშვს? Ხო და მე მჯერა რომ ჩვენ და ჩვენი შვილებიც რა თქმა უნდა ხანდან და აი ჩვენი შვილები მაინც მოესწრო ძმეც მინდა მოესწრო. Ჩვენი შვილებიც და ჩვენც. Მე მინდა მოესწრო ჩვენ შვილებს ჩაუნერგო ის და გაუვიდო ის სიყვარული რომელიც აფხაზეთში. Რა თქმა უნდა, რა არის? Და გადავწერე. მიწის სიყვარული, მიწის ყივილი, ისე კი არ არის დედამიწა, დედასამშობლო. Ისე კი არ არის ქართულ, თქვათ, ლიტერატურულ იმაში გამოთქმაში. დედასთან. კი, დედა აი შენი მიწა, იმიტომ რომ ის გარჩეს. Იქ, რა ვიცი, ხალხი ბადებოდა, იზრდებოდა, საერთო ოჯახები იქნებოდა. Კი, ვიღაცას აწუხებდა ალბათ ის ქართველი, ის აფხაზი, რაღაც აწუხებდა. Ხებდა რა ჩვენ ისე დაამთავროთ ინსტიტუტ და სკოლები რომ არის ატოხებდა მაგრამ ისეთ ვიღაცის ინტერესები რა თქმა უნდა სამწუხაროდ ჩვენი ინტერესი ჩვენი სურვილი ჩვენ სამომავლო გეგმები ვიღაცის ინტერეს ეწირება და იქნება ჩვენ ჩვენს ინტერესს შეეწიროს ვიღაცის ინტერ კარგი გაგებით რა რო აი ჩვენ რა გვიდა აფხაზეთის აყვავება გვიდა კიდე ერთხელ ვიტყვი მაგალითი არის თბილისი მაგალითი არის ქუთაისი აჭარა და ჯანაკ შეუძლებელია რუსეთის ინტერესების იგნორირება რა თქმა უნდა და იმან გვი რა უნდა? Რა უნდა? Რა დოზით უნდა? Რა სიტყვებს? ხო, აი იყო კი ბატონო 30 წელმა რა გააკეთა? გზა გააკეთა იმიტომ რომ დანი ხამ. მე დაბრუნებულა რომ ჩვენც არაერთი შეცდომა დაგვიშვია და ახლა დღეისდღეობით მე ჩემი გადაწყვეტა შევაფასოთ. ცოტა უშესტომოდ მივიდა, მე ასე მგონია და მithmedet ახალი პრემიერ მინისტრით ბატონ ირაკლი ყობახიძეც ახლა ალბათ უკვე სულ სხვა მიმართულებით წაიყვა ქვეყნის პოლიტიკა. მე ამაში დარწმუნებული ვარ და მithmedet არჩევნებით მოახლოებულია და არჩევნებზე კიდევ თავი ჩვენ სიტყვას ვიტყვით და თავითაც ხადია რომ ჩვენ ამ პოლიტიკას გავაგრძელებ და ეს პოლიტიკა გაგრძელდება ქვეყანაში მაგრამ საქმე რაშია ჩვენ აუცილებლად იცით ახლა პოლიტიკა და საერთოდ ურთიერთობა ქვეყნებთან ნებისმიერ პიროვნებიდან რომ დაიწყო და ქვეყანასთან ურთიერთობა ეს აუცილებლად რაღაც ინტერესებზე არის აგებული ურთიერთ ხელსაყრელ ინტერესებზე არის ეს დაფუძნებული და ჩვენ ხომ უნდა ვიცოდეთ რომ აი ეს ინტერესებზე დაფუძნებული ურთიერთობა აი ცალკული არაცოდეს არ არის მე მინდა ასე აი ამ პრინციპით არ მშობ მარტო მე მინდა არა ჩვენ რა გვინდა ერთად ჩვენ რა გვინდა ჩვენ რა გვინდა მე სად შემიძლია სად არის ჩემი ნეცეგი გაჩერების წერტილი საბოლოო გაჩერების წერტილი იმის უკან უკვე დახევა ჩემი კატასტროფა შენთვის ეს შეიძლება უფრო მეტი უფრო უკეთესი შედეგის მომტანი იყოს. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ თუ ერთმანეთში ერთმანეთისგან გაუმიჯნეთ და ერთმანეთის ინტერესებს ფესით პატევი და გამოვიჩნეთ სწორედ ისეგი კომპრომისის ხელოვნების ძალიან დიდი გამოცდილება და დიდი ნიმუშები გამოვიყენეთ რაც სოფლიოში დღეს დაგროვდა. მაშინ მე დარწმუნებული ვარ რომ აფხაზეთში დაბრუნდება, აფხაზებსაც დავებრუნებთ, ჩვენ დაბრუნდებით აფხაზეთში და ჩვენ დაბრუნება ნიშნავს იმას რომ აფხაზეთი დაბრუნდება თავი დედასამშობლოს, მაგრამ ეს იმას ანიშნავს რომ აფხაზეთი ვინმესგან გაუცხოვდება, თუნდაც იგივე რუსეთისგან, თუნდაც იგივე ევროპისგან, თუნდაც იგივე აზიისგან, არავითგან არ გაუცხოვდება ის, მაგრამ ის ვიქნებით ერთად
ერთად უნდა ავაშენოთ ეს ქვეყანა და ერთად უნდა ავაშენოთ ის მომავალი, რომელიც აფხაზთან არის, აფხაზ ერის განვითარებასთან და მის წინსვლასთან ასოცირდება და რომელიც ქართველების წინსვლასთან ასოცირდება. Dea, calatom darea, mai sabolot, memide acra tkena, amden me tzote kideu davcea, tkena da, memide mai sabolot, tkena, ras, rugur kheda, mai imas rom, ei, ki, vam, tkita ha titkot, pala, kit hoaze, garpul, tkena, garpul, basu, ha bigave, tkena, magra, mai imas minde arom tkena, guit harat da, mai imas sabolot, tkena, azi, movi suino, ai mai sadare, imis gasare, viro, mai ის ადღაც ენგურზე თუ ჩაკეტელი არ და ძალიან დიდი ბოქლომი რო ადებს, ამ ბოქლომს როგორ მოარგოთ ეს გასაღები და ეს როგორ ეჩება ენგურზე, როგორ გაუწმენდოთ ის გასაცოლის შესაცოლე და თავისუფალი გავხადოთ აფხაზები და ქართველების ურთიერთობა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს თუ არა ერთად თანაცხოვრების. Amisvis ძალიან ბევრი ნაბიჯებია გადასადგმელი. Პირველ რიგში, კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ აი ეს ინტერესები, რაც აქვთ აფხაზებს, რაც აქვთ რუსებს, რაც გვაქვს ჩვენ. ჩვენ რა შეგვიძლია გაუკეთოთ, რაც თავაზობთ იქ. 1000 ინსტიტუტები, 1000 თქვათ სპეციალისტები ამისი და ისინი უფრო იტყვიან ამას, რაც თავაზობთ მას, რა თავისუფლებას, რის ხარჯზე რა ექნებათ მათ. იქ სამსახურებია, თანამდებობებია, სტატუსებია, არჩევნებია, აი თავისუფლება ბევრი რამეა, რომელიც დაალაგდება და ჩვენ მათ რომ ვეტყვით, დაულაგებთ ამ ყველაფერს და დააპირდებით, რომ ამას შევასრულებთ, რაც არ უნდა მოხდეს. მათთვის განათლება, მე მგონი, რომ ის აღებია ევროპაში. რუსეთს იქით არ გაცდენია, იმიტომ თუ რუსული პასპორტი არ აქვს, ისინი ევროპაში ვერ მიდიან, ხო? ეს შეზღუდვები აქვს. და ბევრი რამე ვთქვათ, ის რასაც დღეს ევროპა ჩვენ აგრე კანდიდატი ქვეყანა ვარ და ძალიან მალე დარწმუნებულა წევრი ვიქნებით და აი ეს მადლი, ეს სიკეთე, ეს წარმატება, ეს თავისუფლება, რა ვიცი, ეს ხიბლი, რაც ახლავს ამ ევროკავშირის წევრობას, როგორც ამბობენ, რა ვიცი, ბევრი გამოდის, ბევრი რჩება, ბევრი რამეს აკეთებს. ესეც ძალიან ბევრი პლუსები და ესეც იქნება მათთვისაც, როგორც თქვა ჩვენთვის აქ მაცხოვრებელი ენგურს გამოღმა, მაცხოვრებელი ადამიანებისთვის მათთვისაც იქნება საინტერესო და მისაღები, იმიტომ რომ მათო არ გააკეთეს საპირწონე და არ დადეს დღეს რა აქვთ, რა მიიღეს ომით. დანგრეული, გაპარტახებული, გზა ხო არ არის მარტო სკოლა, ინსტიტუტია, სწავლა, განათლება, განათლების პრობლემა აფხაზეთში. მე რომ ავიწროდნენ ქართული სკოლა არა. ხო, კვდება ეს ენა და თუ არის თურმე ძალიან ცოტა ბავშვები მიდიან აფხაზურის აფხაზურ სკოლაში, ძალიან ცოტა, იმიტომ რომ არ აინტერესებს, თუ ყველაფერი რუსულზე გადადის. კი ბატონო, და მაშინ სად არის დაცული მათი ენა, იდენტობა სად არის დაცული და იდენტობა არ ხო და აი ეხა მე დარწმუნებული ვარ, თქვათ აგერ არჩევნები მოდის და ხა პოლიტიკაში არ ჩაგვითვლია მე და თქვენ, ჩვენი პოლიტიკა გვაქვს, ჩვენი საქმე გვაქვს, რაც შეგვიძლია გვიყვარს ეს ქვეყანა და ვაკეთებთ ჩვენ საქმეს. იქ ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამ საარჩევნო წინა საარჩევნო პროგრამაში იქნება აფხაზეთის პრობლემის მოგვარების საკითხი. დარწმუნებული ვარ ამაში და მე მჯერა რომ აი ყველა ერთად უახლოეს პერიოდში გავაგრძელებთ მინდა ამის და მჯეროდეს თანაცხოვრებას აფხაზეთში ქართველებიც და ყველა ის ადამიანები ვინც მაგრამ თელემა პრობლემო მე მგონია რომ ძალიან საინტერესო ვარ ისეთ გადღეს ჩვენსა და ქალაქონ დარჯან შორის და მართლაც ჩვენი ტკივილი არის აფხაზეთი და აფხაზების კივილიც არის თვითონ აფხაზები, მე დარწმუნებული ვარ ამაში და ჩვენ ალბათ როგორც ოპტიმისტურ ნოტაზე დაამთავრა ქალბატონო დარეჯანმა, მეც ასე ვიტყოდი, რომ ჩვენ სულ მალე ალბათ ერთად ვიქნებით და ერთად ავაშენებთ იმ დანგრეულ აფხაზებს, სადაც ძალიან ბევრი აფხაზი დღეისდღეობით ისე არ ცხოვრობს, როგორც უნდა იცხოვროს და იმ სიკეთეს ვერებულობს, რომელიც სიკეთეს მან უნდა მიიღოს. მომავალ შეხვედრამდე ჩვენ ერთად ვიქნებით. შევხვდებით სოხუმში ერთმანეთს. აუცილებლად. ნახვამდე, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო დარეჯანმა.